არსებობს ლეგენდები, რომელსაც ერთხელ რომ მოისმენ, აუცილებლად გამახსოვრდება. მით უმეტეს თუ ეს ლეგენდა სიყვარულს ეხება. ცხოვრობდა ერთი გოგო, ანასტასია, რომელსაც შეუყვარდა ახალგაზრდა სამხედრო კაცი. თუმცა მათ სიყვარულს დედინაცვალი შეეწინააღმდეგა. ბიჭმა თავი მოიკლა, გოგონა კი ფსიქიატრიულში გაამწესეს. ანასტასია აი აქ ცხოვრობდა. მის მერე რამდენი წელი გავიდა. არაფერი არ შეცვლილა. ქალი 84 წლის იყო, როცა გარდაიცვალა 70-იან წლებში. ის აი აქ ეზოში დაჩოქილი 50 წელზე მეტხანს იყო, გაუძრევლად. ხალხი მოდიოდა, მას ელაპარაკებოდა. არავინ იცის, როგორ შეიძლება გააგრძელოს ადამიანმა აი ასე ცხოვრება. ან გადაწყვიტოს, რომ ასე იცხოვროს, მაგრამ ხანდახან სიყვარულმა შეიძლება ისეთი რაღაცა გაგრძნობინოს, რაც სხვისთვის უცხოა. შეიძლება ითქვას, რომ ანასტასიას სიცოცხლემ აზრი დაკარგა უსიყვარულოდ. და ამიტომ აი ასე გაიყინა. გაიყინა მისი წამი და მისი ცხოვრებაც. დებიც აქ ცხოვრობდნენ, მაგრამ სამწუხაროდ ეს ადამიანები ცოცხალი აღარ არიან. ცოცხალია მხოლოდ მისი დიშვილი, 85 წლის ბატონი გიორგი. მას მეტნაკლებად ახსოვს რაღაცეები და ამიტომაც მოვედით აქ მასთან. გამარჯობა ბატონო გიორგი. აი მოვედით. იქ ხარ დავსხდეთ და ვილაპარაკოთ. დავსხდეთ. ბატონო გიორგი. ბევრი რამ სმენი ამ ამბავზე. ეხა მოუყვეთ თავიდან. სამიდან იყვნენ. ხო. ნიკიშები ლენინგრადიდან. აგარ კენიგ დასაშენებდნენ. და დასახლდნენ. და ანასტასია თავისი დები აქ დაიბადნენ თბილისში. აქ და კი. აქ დაიბადნენ. ვა, ხრა ძველია ყველაფერი. ძველი. რა მინდა გკითხოთ? მოდით მაინც ჩვენი მაყურებლისთვის მოყევით მისი სიყვარულის ისტორია. ანუ რა მოხდა, რამ აიძულა ეს ახალგაზრდა ქალი, რომ 50 წლის მანძილზე ერთ ადგილას ყოფილიყო და უარი ეთქვა ყველაფერ კარგზე, ცხოვრებაზე საერთოდ. როგორ იყო? ეხლა გეტყვით. დომს სიაზი ხო იცით? კი, როგორ არა. ეხლა არ ვიცი, არის. კავშირგაბმულობის სახლი. იქ სუქალები მუშაობდნენ ტელეფონისკად. ხო. გოგოები. და როცა იყო თავის სუფალი დრო თუ რაღაცა პიანერთა სასახლეში, იქ ცეკვები იყო. კი, კი. და გოგოები დადიოდნენ რა. აი გაიქცა ერთი ბიჭი. და იმ დროს მოვიდა ერთხელ ცოტა დაგვიანებით. ხო. და ეგ უკვე დედა არ იყო მაგისი, იყო დედანაცვალი. რომ მოვიდა, არ შემოუშვა სახლში. მერე 2-3 დღე თუ გავიდა, არ ვიცი მე, მოვიდა კაცი. და ეკითხება, ეგეთი არ ცხოვრობს. აჰა. კითხეს. გამოვიდა ეგა. გამოვიდა ანასტასია. არა. დედინაცვალი. დედინაცვალი და დაიწყო გინება. უიდა და. ო. რა ვიქალი ყოფილა კაცო. ო, რა. არ არის სახშიო. წაიყვანა სავაწყოფოშიო. ივან გავიდა და თავი მოიკლა იქ. რა უცნაურია კაცო. ბიჭმა მოიკლა თავი. თავი, ო. იარაღით? იარაღით, ხო.
ასე უარი უთხრეს, არ არის სახშიო და გავიდა და თავი. არა, მარტო სახში კი არ უთხრეს, ან წადიო იქიდან, გააგდეს კაროში გავრა რა. და მაგან კიდე ყველაფერი ესმოდა რა. გაიგო. გაიგო. და ვერ შეეწინააღმდა დედამ დედინაცო. ვერ იჯდა იქ იმაში, იქ რაღაც ერთი ღორი იყო თუ რაღაცა იყო და იმასთან იჯდა იქ. იმის შემდეგ დასვეს აკა და იჯდა და იჯდა. დასვეს როგორ სახში არ შეუშვა ისევ დედინაცოლმა? არ შეუშვა. არ შეუშვა? არ შემოვიდა დემა უვლიდნენ ომის დროს. ახوارებოდნენ რა კაროჩი რა. და თქვენ აი როგორ გახსოვთ? მესმის რომ ეს დიდი ხნის წინ იყო, მაგრამ აი ესე რაღაცა კადრები ხო გახსოვთ? აი რა კადრები გახსოვთ? როდესაც ანასტასია აქ იყო. აი ეს ხანდახან მაჭმევდა, მაწონი რაღაცა პატარა ვიყავი რა. გაჭმევდათ? მე მაჭმევდა. და ჭამით რა შეჭამდა თქო? ცოტა შეჭამდა? ცოტა შეჭამდა. საქმე იმაშია რომ ხანდახან არაფერს არ შეჭამდა. ერთი დღე, ორი დღე, სამი დღე. მე როცა ხალხი მოვიდოდა, რაღაცას გააკეთებდნენ. ერთად დაჯდებოდნენ და ჭამდნენ. აი დაჯდა და დაჯდა ახლა. მთელი სამწვიმაში, თოვლში ყველაფერი აქ იყო. აქ იყო. 50 წელი იყო აქ. 50 წელი იყო. არ გასულა ეზოს იქით სადმე. არ დადიოდა. არა ხო? არა. შეხორცებული ხონდა. რა ქონდა შეხორცებული? ახაი. ფეხს ვერასწორებდა? ვერასწორებდა. მე როცა ვასაფლავებდით. გუმოში და ვერ გავასწორეთ ფეხები. ასე დაასაფლავეთ? ავიღეთ და კრიშკა ეგეთი. თავსახური? სასახლის თავსახური. გავაკეთეთ სტუპენკა რა. და ეგენ დაასაფლავეთ. აი ესე აქ დადიოდით, ცხოვრობდით, ცხოვრება მიედინებოდა და აქ ხალი იყო აი ესე მოკუზული და და აბანოში დადიოდა, ვთქვათ, ჰიგიენა ან რაღაცა. ვედრებით მოკონდა ცხელი წყალი. აა და აქვებანდნენ? აი აქვებანდნენ. აი ეგრე ისე პროსტერებით რაღაცა დააფარებდნენ და აბანდნენ. გჯერათ ასეთ სიყვარულის, იმიტომ რომ თვალწინ გაიარა ამ ყველაფერმა. ისეთ რა, მე დაპირველებ ჯერავს. ანასტასიასთან ახალგაზრდა წყვილები მოდიოდნენ, გოგო ბიჭი? მოდიოდნენ. წყვილები? ბევრი მოდიოდნენ, ბევრი. იჯდა იმიტომ რომ, აი გეღარი, მართლა მართლა რომ გითხრათ, სიყვარულის გულისთვის იჯდა. არ უნდოდა. სხვა ცხოვრება არ უნდოდა. არ უნდოდა, არა. ძალიან დიდი მადლობა, ბატონო გიორგი.